მდიდრები ჭამენ ჯანსაღ საკვებს, ღარიბები ჭამენ არაჯანსაღ საკვებს და ნახევარფაბრიკატებს. მდიდრები სვამენ სუფთა წყალს, ღარიბები სვამენ გაზიან სასმელებს. მდიდრები იკვებებიან დღეში 3ჯერ, მაქსიმუმ 4ჯერ. ღარიბების კვება კი დღის მანძილზე მრავალჯერადია, კვებასა და კვებას შორის კი სულ წახემსებებია. მდიდრები იძინებენ 23 საათამდე, ღარიბები შუაღამემდე ტელეფონში არიან. მდიდრების ცხოვრების წესი ფიზიკურად აქტიურია. ღარიბების ცხოვრების წესი კი ასეთია: სახლი, სამსახური, დივანი. აქ საუბარი არ არის ფულზე. აქ საუბარია სწორად აზროვნებაზე და იმის მიხვედრაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების წესი ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ჯანმრთელობა კი წარმატებული მომავლის ძირითადი საფუძველია. თუ გჭირდებათ წონის დაკლება და გსურთ დაგეხმაროთ ამ საკითხში ინდივიდუალურ კონსულტაციაზე ჩასაწერად, მომწერეთ პირად შეტყობინებაში თქვენი ტელეფონის ნომერი. მე აუცილებლად დაგიკავშირდებით.